Anchis hatist adres tinem dvoari, sapatriarkos sazogadoebasan urtiertobis samsakhuris tanemshromeli dekanoze archil khachitze shemogvirda. Tema ki rogorc sagatsemis dasatsqishi mogakhsenit gakhlavt gankitqvis tsoda. Dilamshidobis mamarchil dagulotset. Dilamshidobis. Moesalmobit tken da tkens maqorobels. Mama Archel, როგორც უკვე ვთქვით, დღეს ჩვენ უნდა ვისაუბროთ ისეთი ცოდვის შესახებ, როგორც არის განკითხვა. Რეალურად, ანუ რამდენად დიდი ცოდვა არის განკითხვა, გვიშლის თუ არა იგი უფალთან ყოფობაში ხელს და განგვაშორებს თუ არა მასთან. Რა არის ესეთ, როდესაც საუბრობთ ცოდვის სიდიდეზე თუ სიმცირეზე, რა თქმა უნდა, ერთის მხრივ ეს შეიძლება იყოს მართებული, მაგრამ მეორეს მხრივ ეს არის დამოკიდებული აღქმაზე და მეორეს მხრივ ეს შეიძლება იყოს ძალიან დამღუპველიც იმავდროულად, რომ მიდრეკილნი ვართ ჩვენ ადამიანები რაღაცების ძალიან გამარტივებისკენ, იმის თქმისკენ, რომ არ აუშავს საკუთარი თავის გამართლებისკენ, ადვილად პატიებისკენ და აქედან გამომდინარე ძალიან ადვილია თუ რაღაცას ჩავთვლით, რომ უმნიშვნელოა, რომ ეს რაღაცა კიდევაც კანონზომიერად მივიჩნიოთ. ამ თვალსაზრისით აუცილებლად აღსანიშნია, რომ განკითხვა არის ერთ-ერთი ვნება თუ ცოდვა თუ ქმედება, რომელიც არ ცნობს არც სეზონურობას, არც ვითარებას, ყოველთვის არის და ყოველთვის არის ნასაზრდოები გარკვეული ეგოიზმით, ამპარტავნებით და ძალიან სერიოზულად უშლის ესეთი ობია, თითქოს სულიერი ობი, რომელიც ისე შეუმჩნევლად, ისე სპორებივით ედება თანდათანობით თითოეული ჩვენგანი ცხოვრებას, რომ თუ ძალიან ესეთ სულიერ ჰიგიენას არ დავიცავთ ხოლმე, ძალიან ადვილად აზიანებს ადამიანების ურთიერთობებს, როგორც ჩვენს გარეთ, ისე საკუთარ თავთან. და რაც თავარია, თავისებური ლაკმუსის ქაღალდია, რომელიც წარმოაჩენს იმას, რომ ჩვენ რა ხდება ჩვენში, რას განვიკითხავთ, როგორ განვიკითხავთ და რას ვაკეთებთ. მით უმეტეს, რომ კარგად ვიცით ჩვენ მამათასწავლებიდან და მთელი საეკლესიო ცნობიერებიდან, რომ ნებისმიერი ვნება, ნებისმიერი ცოდვა, რომელიც ამა თუ იმ ვნების შედეგად წარმოიშობა, არის არა ესე გაფორმებული, რომ ეს პირდაპირ ცუდია, არამედ ყოველთვის ცდილობს რაღაცა სიკეთის სახე შეიძინოს. და ყოველთვის მიეტმასნება რაღაცა რომელიმე სათნოებას. მაგალითად, განკითხვა ძალიან ხშირად ცდილობს, რომ დაირქვას მხილების სახელი, თქვა, დაირქვას ზრუნვის სახელი, დაირქვას განსჯის სახელი. განსჯა ამავდროულად, თუ ამას დადებითი ნაწილით ვიგულისხმებთ, ამ ტერმინს უარყოფითი მხარეც აქვს. განსჯა, როგორც ასეთი, ერთ-ერთ ბრწყინვალეთვისებად ითვლება მამათაგან და არაერთი მასწავლებელი და მოძღვარი ჩვენი წმინდა მართლმადიდებელი ეკლესიისა აღნიშნავს იმას, რომ სწორედ განსჯის უნარია ერთ-ერთი მთავარი თქვა ძვირფასი საბოძვარი ღვთისაგან ადამიანისათვის და აი სულ რამოდენიმე ხნის წინ ჩვენ ქონდა დიდმარხვის პირველი კვირა, როცა იკითხებოდა ანდრია კრიტელის სინანულის კანონი, სადაც რამდენჯერაა ნახსენები ტერმინი ღმერთმთავარი გონება. ანუ ის, რომ ღმერთმა ჩვენში ჩადო ის გონება, რომელსაც ჭირდება ნათლად და სუფთად შენახვა. და როგორ განასხვავოთ? განვიკითხავთ, განსჯით თუ ვამხელთ? ან წმინდანმა მიგვასწავლიან, რომ როდესაც შენი ძმა არასწორ გზას ადგას, ის უნდა ამხილო. აი, რამდენად მიღებული არის ჩვენთვის, ან რამდენად სწორად გვაქვს გააზრებული, რას ნიშნავს მხილება და რას ნიშნავს იგივე განსჯა. და როგორ განასხვავოთ იგი განკითხვისგან, რომ არ ჩავარდეთ ჩვენს ამ დიდ ცოდვაში? პირველ რიგში, ალბათ, სიყვარულითა და ზრუნვით. იმიტომ რომ მაცხოვარი ამბობს ახალ აღთქმაში ასეთ სიტყვებს: კურნალო, განიკურნე საკუთარი თავი. განკითხვა, როგორც წესი, ერთი მამათაგან ქართული ანდაზა რომ არის, უდასცინის ხვასო გადაგხდება თავსა. არაერთ მამას უწერია, რომ ნუ განიკითხავ ადამიანს, იმიტომ რომ შეიძლება ღმერთმა დაუშვას შენი დამდაბლებაც იმისათვის, რომ ძმის უძლურება გამოსცადო. იმიტომ რომ გამოცადო, რატომ ვერ გაუძლო ვიღაცამ რაღაცას, რატომ მოიქცა ვიღაცა ასე. მამაო ჩვენოში, ამ საუფლო ლოცვაში ჩვენ ვამბობთ სწორედ ესეთ სიტყვებს: ნუ შეგვიყვანებ ჩვენგან საცდელს.
Rătăm, îmi tăm rom. Anu aru treaba xop, trom ai gansat deli cadă gat ar. Zogada dinușe gat an, șegui guanep, cumerto gansat delși. Îmi tăm rom. Ara vin aru icit. Răgătă gătiru bici, răgătă gansat deli stros, vin rogor moicteva. Colaze, tau momțone. Colaze este tizlieri adamiane bicheile barogor sulmocle obazgamu icienindă. Colaze feubșneveli adamiane birogor cumirobas. Moaștele, n-am întrebat. Ce nu brălot rogorți? În dacă duli da gonieri, adamiane bi, gmerțut xotrom, sărtot, aguari de cola neiri gătireba. Îmiștui srom. Ic mere, uca iseti riske bici nașeragm ochunde. Trota argotă din ebaraz gawa ketept. Ai mizgausat, rodesat adamiani, daușeb supalirom ragat să dai martos, agm ochunde sragat comare obași. Ai șeizleba, icu coe. Tuitonat gah sendes ragat sa drois mere, vigat sa rasverciodi, ratom dautsinodi, ratom aruat de dit schaurebas, aerodesat tuiton agmoci de baholme, tuat șobleps rom, tuat ahalgas de biganic it hawen și dat horu, aia se ratom mecce, ragat sa ratom mișlida, ucep agmoci de batuaram șobel, tuiton, ucep șobleps poziție, da, nici ca stavi si șuilistui, zronuaz da gada popriliarom, araperi se ti armo uides, șuilista, gemandinu azurebi, ambas nu șeceam, trila ti hawida se șem. Ne-am dat seama, este stil optimal, trend rom, adamia de medavine, hot trend, s-a dus bida, șef s-a dus bida, tu pals rom, irolir și moga în jos, când stai sa putari, s-a dus bisa, rom, argan, ghid hot, ghive trend, moga si dat mahom. Magram ramdenad, vaher heptama, salbate, sugo, meure, sagit, hier, rogorul de moic, ce se adamiani, rom, șed zlos, ne-am dat gult, felisi, paruli, moga si sa. Da, rogorunda, și grăznul s-a cutarit, s-a dobit rogorunda, ce-a urmat de stau, stau, strom, s-a stau și bețul iar da inahos. Zalenk argi praze bitcuit romos ceaveci de hlaimos pe cropul pro, s-a stau și bețul iar da inahos. Istorie, rogorunda, mă icces adamianiro, am șeț doma stau iar idos. Unda șeț ados adamianiro, s-a paros uros gvertis toalepit. Da, i cos ce dar ebit, parton hedueli, da, ra, zeti ahum hedueli. I cos metat ganat lebuli. I cos metat musicorul eros, ho adamiane, bisat gai gusta gai toalicinos. Radom, mi-ți iti, mi-tor, ai cunoscut sulier, schoreba, sa hasiate, stau se buri, urma goba, titkos. Magalitat, merom, ragața gansat steli, șemem tho. Da, me, ce am tau sud harirom, ragața ce odobis, samhile belia, albat, musateve belia, scola perida. Arda uitați că drăguț îi nu arda uitați că șpotu arga da vede că uazero este rătă, da mi-am arătat da este rugorunda mămuslunde da, umerți madluba uțchiari, rom arvici zustă trăcteva, magram madluba umerți rozalas madlevam gansat stelis gădesat anad, da șemetzi upalorom, davinaho, rizgamo rășeț tome bizgamo da ișua este, gamo mas ole bine da șemtzuale, ucate sobișcăn șemtzuale umerți, toro. Nu, tiha vor, ce înseamnă tiha tu ori zile, bai se arăpere iar gambutis. Da, dar mă gândesc, nu, e zic, e da, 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 ძალიან da, e da, e da, e da, e da, არ დავიწყე ჩხუბი და ყაყანი. Მაგრამ გაცხრავდა თქვენ რომ გახვიდეთ ახლა ქუჩაში და თქვენ გადაგიბრუნდეთ ფეხი და თქვენ გეტკინოთ, ესე იგის, სახსარი ვთქვა და ვთქვა რომ აი თავისი ცოდვების გამო დაემართა მე მისი უფლება რა თქმა უნდა არ მაქვს. Ხო, იმიტომ რომ ეს არის ესეთი ურმაგობა, როდესაც ის რაც შეიძლება მოთხოვოს საკუთარ თავს, იმას ვერ მოთხოვს სხვას. Ყველამ თავის თავს უნდა მოთხოვოს. Ყველამ თავისი თვალიდან უნდა დაიწყოს ნამდვილად იმ ბეწვის ამოღება თუ დირეს ამოღება, თუმცა რა თქმა უნდა არის რაღაცა ზოგადი ესეთი საზოგადოებრივი კრიტერიუმები, რა მხრივაც ჩვენ ერთმანეთსაც რაღაცას ვავალდებულებთ და ვთხოვთ რომ თუ ამ სოციუმის, ამ ერთობის, ამ კრებულის ეკლესიის ნაწილი ვართ, რაღაცასაც უნდა გულისხმობდეს ეს ყველაფერი. Ესე თავისთავად ვერ იქნება გერქვას ქრისტიანი და არაფერი ქრისტიანული არ გეცხოს. Nu, ძალიან რთული იქნება ეს. Ოღონდ ეს არის, რა თქმა უნდა, უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, ძალიან გულწრფელად, ძალიან გაშინაარსებულად,
და ადამიანის სიტყვა, საქმე და ფიქრი შეძლებს და გარად უნდა ემთხეოდეს ერთმანეთს. Და მაშინ, როდესაც ალბათ ჩვენ საკუთარ ცოდვებს უფრო სიღრმისეულად ჩაუღრმავდებით და ჩავფიქრდებით, ალბათ არ გვექნება ნამდვილად იმისი დრო, რომ სხვაგან ვიკითხოთ. Ალბათ ჩვენს თავზე უნდა ვივარჯიშოთ ჯერ და სული უნდა გამოწრთნათ საიმისოთ, რომ ეს ცოდვები, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩადენილი, ეს ყველაფერი კარგად გავიაზროთ და გულწრფელად მოვინანიოთ. Კი, აი თუ შეიძლება ესე ვთქვათ, ერთ-ერთი რასაც წარმოაჩენს განკითხვის ცოდვა, ეს არის საკუთარი ცხოვრებისადმი არასწორ დამოკიდებულებას. Იმიტომ რომ ცხოვრება გვაქვს ერთი, ერთადერთი და განუმეორებელი. Და როდესაც ყველაზე ძვირფას რესურსს, დროს ხარჯავ ვიღაცის განკითხვაზე, ვიღაცის ცხოვრებაში ცხვირის ჩაყოფაზე, ხო? ეს უბრალოდ საკუთარი ცხოვრების უპატივცემულობას გულისხმობს მინიმუმ. Გარდა ამისა, ხშირად წარმოაჩენს ხოლმე განკითხვა, რას იცით, ან უსიყვარულობას და ამ ყველაფერს ამაზე აღარ ვისაუბრებ, ეს ისედაც მე მგონი ყველასათვის ცხადია. ხშირად განკითხვა წარმოაჩენს ადამიანის ჩაკეტილობას. Ჩაკეტილობას რატომ ნახეთ, როგორ ხშირად ყოფილა ხოლმე, რომ განვიკითხავთ ვიღაცას, თქვათ, რომ აი მე მაგან ჩაცმა არ იცის, ნუ რაღაც ძალიან უკულტურო თუ გემოვნო დაცვია. Მაგან ხალხში მოქცევა არ იცის. Ეგ როგორი რანაირი ადამიანია, ნუ რა წიგნი არა აქვს არაფერი წაკითხული. Მაგრამ მოხდა ისე ადამიანები ხომ ვიცვლებით არა? Დადგა ეს ადამიანი, წიგნიც ბევრი წაიკითხა, ჩაცმაც გადასარევად ისწავლა, ყველაფერი გააკეთა, მაჯობა კიდევაც, ვისაც განვიკითხავდი, ჩემზე კარგი კაცი გახდა, ჩემზე კარგი ტიპია უკვე. Და უცებ აღარაფერი მაქვს სათქმელი. Და უცებ საერთოდ ვამთავრებ ადამიანზე საუბარს. Რა გამოჩნდა ამით? Ის რომ სანამ ადამიანს პრობლემა ჰქონდა, სანამ ადამიანი, ნუ ისეთი ვერ იყო, როგორც მას შეეძლო ყოფილიყო, მანამდე მქონდა მასთან მხოლოდ რაღაცა კავშირი და ბმა და მანამდე იყო ის ჩემთვის საინტერესო და მიხაროდა მისი ცუდი ფაქტობრივად ესე გამოდის. Და როგორც კი კარგი გახდა, მე ვეღარ ვახერხებ კარგ ადამიანთან, შედარებით უფრო დახვეწილ ადამიანთან, ცვლილება რო შეუძლია ესეთ ადამიანთან ურთიერთობას და ეს ნამდვილად არაა ხო ნორმალური სულიერი სიჯანსაღის მაჩვენებელი. Წესით ადამიანებს უნდა გვეხაროდეს სხვისი სიკეთე. Წესით ასე არის ნამდვილად, მაგრამ ყველაზე რთული არის სწორედ ამ სიკეთის გამოვლენა. აი ახლა სწორედ თქვენ რაზეც საუბრობთ. სიხარულის გაზიარება იგივე კი. რატომ ხდება ასე მამაო, რატომ აქვს ადამიანს ასეთი ბუნება და როგორ უნდა შეცვალოს მიმართულება თავისი ხასიათისა, რომ უფრო მეტი სიკეთე აკეთოს და უფრო მეტად იყოს გამზიარებელი სხვისი სიხარულისა? Ალბათ წეგან რაც ვახსენეთ, თვალსაწიერის გაფართოებით, მეტი განათლებით და ღვთისმიერი ასეთ მადლმოსილებით. Რატომ იცით? იმიტომ რომ სიყვარული კი არ კეტავს ადამიანს, სიყვარული ადამიანებს აკავშირებს. Მე რომ მაგალითად მიყვარს ჩემი მშობელი. მიყვარს ჩემი შვილი. როგორი უნდა ვიყო, რა უნდა ვაკეთო? მხოლოდ მასზე ვიზრუნო თუ საკუთარ თავზეც ვიზრუნო? Ანუ მე რომ მიყვარს მაგალითად დედა ჩემი, მამა ჩემი, მე ვცდილობ ვიზრუნო ჩემ თავზე, ვიყო რაც შეიძლება კარგი, ღირსეული, რომ ამითი გავამართლო მათი იმედი, უზრუნველყო თქვათ შეძლების დაგვარად მშვიდობიანი ასაკი, ძალიან ბევრი რამ. Ანუ მათი სიყვარული ზრუნავ ჩემ თავზე. მაგალითად ზრუნავ მათ ნაკით სკოლის ჩანთაზე, მათ ნაკით ტანსაცმელზე და არ ვაფუჭებ ისე ადრე. ჩემი თავი რომ მიყვარს რაზე რა უნდა გავაკეთო? მათზე უნდა ვიზრუნო. იმიტომ რომ მე ხო ცალკე ვერ ვიქნები არა? რანაირად ვიქნები ცალკე? ადამი მართლა ცალკე იყო. სამყაროში ერთადერთი ადამიანი იყო და ღმერთი მას ბიბლიაში როგორ წერია, უკვე მრავლობითში გულისხმობდა და იხსენიებდა. იმიტომ რომ ადამიანში ბევრი ადამიანი იგულისხმება. სხვა ადამიანებიც იგულისხმება, ვისთან ერთადაც ჩვენ ვქნით რაღაცა ეს ჩვენ სახეს. რაღაც თაიგულს. ხო და ანუ სიყვარული არის მხოლოდ ეს მაკავშირებელი, ნორმალურად მაკავშირებელი ადამიანების, რომ მე თუ ჩემი თავი მიყვარს, სხვაზე ვზრუნავ და თუ სხვა მიყვარს, ჩემ თავზე ვზრუნავ. Და აი ამ ურთიერთგანცდით უკვე იბადება ნორმალური ურთიერთობები, რომ ადამიანი თან მხოლოდ ერთი დღით არ ცხოვრობს, წინ იხედება, რომ დღეს რო რაღაცა კარგს გაუკეთებ ადამიანს, კარგ სასწაული ბავშვს თქვათ თუ ასე შემდეგ, ხვალ იმ ადამიანს მაგალითი ექნება ნორმალური მოქცევისა. იმედი ექნება იმისა, რომ შეიძლება ადამიანი იცვლებოდეს უკეთესობისკენ, შეიძლება რაღაცა კეთდებოდეს ამ ქვეყანაში, ამ წუთის სოფელში და ეს ნუგეშია. როგორც
ყველა ცოდვა სხვა ცოდვებს იმატებს ხოლმე და წარმოაჩენს. Ასევე ყველა სიკეთე სხვა სიკეთეებს და საქმის გაგრძელებას გულისხმობს. Რა თქმა უნდა, ერთი რთულია, იმიტომ რომ ვიწრო გზა არის, როგორც მაცხოვარმა გვითხრა, მაგრამ მეორე ბევრად უფრო რთულია, იმიტომ რომ ეს არის ღმერთისგან დაშორების და თავკერძობის და უსიხარულობის გზა. Mama Archel, dacă nu ești da, ce-am toalet, ca tigiu ești rom, ademians, șeizi le văd, ca vreți să te arca uharde, ca tan, suoți ești rom, ademian, ca nici hosim, cu tri trom, mugemonotatsuia, van șeizi le văd, igni arcon, de smas, dacă e truliuț, ignoriuț, odasta, se șemdec. Am pola perzi, ademian, titko s-ar picr de barom, ca nici haus mas, radu, ca ce ceul ritm și mie din eba, es titko subraut, მის ნაკლოვანებებზე მიუთითებს, მაგრამ არ განიკითხავს. განკითხავს მხოლოდ ადამიანი უწოდებს იმ შემთხვევაში, თუ ადამიანის ცხოვრების წესს, ანუ ეს თუ მრუშობს, ანუ თუ თქვათ კაცი მოუკლავს და ასე შემდეგ. თუ დიდ ცოდვებზე გაამახვილებს ყურადღებას. Da, realurat, ar ფიქრდება იმას, რომ თუნდაც იგივე ახლა თქვენ რაც ჩამოთვალეთ და მე გავიმეორე, ეს ყველაფერი შეიძლება იყოს განკითხვის საგანი. Განკითხვისაგანი შეიძლება იყოს აბსოლუტურად ყველაფერი, კარგიც და ცუდიც. Ის რომ ადამიანი ზედმეტად პატიოსანია, ხშირად ესეც ხდება ხოლმე განკითხვისაგანი, რომ რატომ არის ესეთი კარგი. Და რატო ეს რაღაცა ეტყობა ძალიან ქედმაღალია, რომ რაღაცა თავი რა გონია ამას. Ეს არის პატიოსანი და სხვა არავინ არ არის. Ну, ყველაფერზე შეიძლება ადამიანებმა ესეთი კუდი მოვაბათ ხოლმე და თან რამდენიმე. Ამიტომაც ალბათ მთავარი განმასხვავებელი განკითხვასა და მხილებას შორის ეს არის განწყობა. განწყობა, როდესაც ერთ შემთხვევაში ადამიანი თუ აფიქსირებს რაღაცას, რომ აი ვიღაცას ეს პრობლემა აქვს. ჯერ ერთი ამას არავინ არ გვიშლის, რომ მოვახდინოთ რაღაცის შეფასება, რომ მაგალითად მართლა წიგნი არ აქვს ვიღაცას წაკითხული, რაზეა საუბარი. ფაქტია, ხო, ხორ დავაბრალებთ, რომ ეს არის მეცნიერებათა აკადემიის წევრ კორესპონდენტი არა? Da, ვამბობთ, რომ ნუ არ არის იმდენად განათლებული ადამიანი, მაგრამ როდესაც შენ არ გაქვს იმისი განწყობა, რომ ის უკეთესობისკენ შეიცვალოს, აი აქ იწყება უკვე ფაქტობრივად განკითხვა. Უბრალოდ ქექვა და გართობა სხვისი ცხოვრებით და სხვისი მდგომარეობით. Ამიტომაც აი ეს ესეთი წყალგამყოფი ბეწვის ხიდია, როცა თუ შენ გინდა ადამიანი უკეთესი გახდეს და მას რაღაცა ეშველოს, აქ იწყება უკვე ზრუნვა, რომლის შეიძლება პირველი ნაბიჯი იყოს სწორედ დანახვა, მხილება, თვითშეფასება და მისი მდგომარეობის შეფასება და როდესაც ადამიანი უბრალოდ გამოსწორების სურვილის ან თუნდაც იმედის გარეშე, გამოსწორების იმედის გარეშე საუბრობ ვიღაცაზე ან რაღაცაზე, აი აქ უკვე იწყება ხოლოდ ესეთი უკაცრავად და ამ სიბინძურის ქექვა, რაც არასოდეს არ არის რამე სიკეთის მომტანი და არის ნამდვილად ესეთი ხაზგასმულად მხოლოდ განკითხვა. თორემ განუკითხავობაც ხო ცუდი ტერმინია ქართულში არა. განუკითხავობა არის ზუსტად ის, რომ შეფასებას არ აკეთებ, სახელს არ არქმევ, მაგრამ თუ რაღაცას შეაფასებ, მე კიდევაც იმის გამოსწორებას ვცდილობ. მაგრამ როცა შენ არაფრის გამოსწორებას არ ვცდილობ, არაფერ კარგში არ მონაწილეობ, მინიმუმ თუ არაფერი შეგძლია, არ ლოცულობ ვეღაცის უკეთესად ყოფნისთვის, ვეღაცის უკეთესობისკენ შეცვლისთვის და უბრალოდ ფაქტს იძახი, რომ აი ცუდი კაცია ან ვთქვათ ჭორი კანა ქალია ან რაღაცა ესეთი, ნუ ეს ნამდვილად განკითხვა. დე. მამარჩელო. ანუ ეს არის შეცდომა. შეცდომა, რომელიც ზოგჯერ დანაშაულზე უარესია. Წმინდა მამათა სწავლებაც რომ მოვიტანოთ და მოვიხმოთ ამასთან დაკავშირებით, რას გვასწავლიან წმინდა მამები, როგორია მათი დარიგება, როგორ უნდა მოვიქცეთ ამ დროს, როდესაც განკითხვაში ვარდებით. გვეუბნებიან და გვასწავლიან და გვასწავლის ქრისტიანობა, რომ ნუ განიკითხავ, რომ არ განგიკითხონ. Როგორ ვიქცევით ამ დროს და როგორია სწავლება წმინდა მამათა მიერ? რა საზომითაც მიუზომავთ, იმ საზომით მოგეზომებათ, კი. Ანუ ეს არის ზუსტად ეს პრაქტიკული თვითშეღრმავება. Თქვენ როგორც სწორად აღნიშნეთ, რომ თუ ადამიანი საკუთარ მდგომარეობას ხედავს და უყვარს. დე. ისე ადვილად, აბა ჩვენ თავი განვიკითხოთ ხოლმე, ისე გულმოდგინეთ, როგორც ხებს განვიკითხავთ. საკუთარი შვილი, დედა, მამა განვიკითხოთ ისე ადვილად და ძმა, როგორც სხვას განვიკითხავთ, ხო? იმიტომ რომ იმ წუთშივე უკვე რაღაც გიჩნდება ამ სიყვარულის გამო, მათი გადარჩენის, მათი შეცდომის შერბილების სურვილი, ხო? Და ეს ძალიან ბუნებრივია, აბა რა, თუ სიყვარულია, ღმერთიც როგორც რა მილიონჯერ არის არა ბიბლიაში ნახსენები, რომ მრავალ ცოდვას დაფარავს.
მაგრამ ეს მასში როდესაც იგივე მამაო ჩვენ ოშირა არის მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარც ანუ როგორ ჩვენ მიუტევებთ თანამდებთან მათ ჩვენთ ხო თუ ადამიანი მუდმივად ესეთ სისასტიკის განწყობაშია და არავის არაფერს არ შეარჩენს მას როგორ შეენდობა რაღაც ოღონდ აქ სწორედ უნდა გაიმიჯნოს ხოლმე კერძო და საზოგადო ეს ძალიან ხშირად გვეშლება ხოლმე ადამიანებს რომ შეიძლება რაღაცა ადამიანმა პირადად დაუთმო და აპატიო ადამიანს და საერთოდ არაფერი არ მოიკითხო, მაგრამ ხშირად ადამიანში ამ კონკრეტულ ადამიანში იგულისხმებოდეს ძალიან ბევრი სხვა რაღაც. ანუ მთელი მისი ოჯახის სახელი იხსენიებოდეს, მთელი მისი სამსახურის სახელი იგულისხმებოდეს, რაღაცა მთელი რაღაცა დასის თქვათ ავტორიტეტი იგულისხმებოდეს, მაგალითად რომელიღაცა მაპატიონ, მაგრამ რომელიღაცა ექიმმა, რომელიღაცა პედაგოგმა, თქვათ რაღაც ქრთამი აიღო. ნუ დააბრალეს, რომ ქრთამი აიღო და იგი იბრძვის ამ პატივისა და ღირსების დასაბრუნებლად იმისათვის, რომ უცებ ყველა ექიმზე არ გაჩნდეს მსგავსი ეჭვი. თორემ თვითონ შეიძლება შინაგანად ძალიან სუფთა ადამიანია და არც კი დაობს იმაზე, რომ ეს პრობლემა არ არის, მაგრამ ის დაობს იმისათვის, რომ მთელი ერთობა არ გაისვაროს და არ გაილანძღოს ამ ცუდი სიტყვის თუ ცილისწამების გამო. ანუ იქ არის რაღაცა დონე, რომელსაც პირადულად წყვეთ, რომ ეს მე ვაპატია ადამიანს თუ არ ვაპატია ეს. ერთმა ყველას შეაძლებინოს, რომ სუფთა და მსუბუქი გულით იაროს და მართლა არ დაუღამდეს რისხანებას, მაგრამ არის რაღაცა მდგომარეობა, როდესაც შენ თავზე მეც გულისხმობ. და ამ დროს უკვე რაღაცების უფლება აღარ გრჩება. ამიტომ არის ის ცნობილი პატერიკიც ერთ-ერთ მონაზონზე, რომელიც თან ზარმაცი იყო, თან ისეთი, თან ასეთი და მაინდამაინც არც ერთი მოღვაწეობით არ გამოირჩეოდა და როდესაც ძმები დაარდობდნენ მისი აღსასრულის დროს, რომ აი ღვთის წინაშე ხელცარიელი მიდისო ფაქტობრივად, რა უნდა მიიტანოს ღვთის წინაშე, არაფერი არ უკეთებია, არც დიდი მმარხველი იყო, არც დიდი მლოცველი იყო, არც ის იყო, არც ეს იყო და ამ დროს აღმოჩნდა, რომ გაბრწყინდა და ძალიან დიდი მამების სოდენა გამოჩნდა მათ წინაშე ეს მამა და ასე იხილეს და იყო პასუხი, რომ მთელი ცხოვრება ამ ადამიანმა აღასრულა უფლის სიტყვები, რომ არ განიკითხოთ და არ განიკითხებით. და მართლა არავის არ განიკითხავდა, ამიტომ რომ რაღაცნაირად ყველას მიუტევებდა და ყველა ადამიანში ხედავდა რაღაცა ცოდვის ფესვს, რომლის გამოც ადამიანები ვეცემით და არ იყო აგრესიულად არავის მიმართ განწყობილი. ოღონდ აქ კიდე ერთხელ უნდა განვასხვაოთ, რომ ეს იყო ადამიანი, რომელიც ცხოვრობდა რაღაც ჩაკეტილ სიტუაციაში, იმ მონასტერში, სადაც მისი საქციელი იყო რაღაცა გათანაბრებული სხვა ძმების საქციელთან. და როდესაც ვთქვათ, ეს ადამიანი რომ ყოფილიყო ამ მონასტრის წინამძღვარი და არ რიგითი წევრი, ხომ? მაგალითად, მისთვის უკვე თუ იგი არ განიკითხავდა ისევ პირადად, ეს უკვე მისი სულიერი სიკეთე იქნებოდა, მაგრამ თუ იგი დაუშვებდა რაღაცა ცოდვის კანონად ქცევას, ეს უკვე მისი უდიდესი დანაშაული იქნებოდა. დიახ. მამარჩილ, ჩვენ ახლა დიდი მარხვის პერიოდში ვიმყოფებით და მარხვის დროს ადამიანი ცდილობს, რომ მაქსიმალურად გაწვრთნას თავისი სული, ხო? და მოინანიოს თავისი ცოდვები, თქვა სახსარება, მიიღოს ზიარება, მაგრამ ამავდროულად შეიძლება განკითხვაშიც ჩავარდეს, აი როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი ამ პერიოდში? Ну, ракега вамбობთ ხოლმე, რომ დიდ მარხვა თუ ნებისმიერი მარხვა არის უფრო მეტი თვითჩაღრმავების პერიოდი, თუმცა ძალიან ცოტა კურიოზულად ვამბობთ ხოლმე რაღაცეებს, რომ აი მოვიდა მოღვაწეობის დრო, მოვიდა თვითჩაღრმავების დრო, მოვიდა რაღაცა სიკეთის და მოწყალების კეთების დრო, თითქოს მარხვა რო დამთავრდება, დამთავრდა მოწყალების კეთების დრო, დამთავრდა მოღვაწეობის დრო, არა რა თქმა უნდა ეს. ეს ყოველთვის არის და ამიტომ არის, რომ ყოველთვის აი მამათა რჩევა და რიგებაში ჩვენ ხედავთ, რომ ეს უნდა იყოს არა რაღაც ესეთი გულისცემასავით, რომ რაღაც აი ამის დრო მოვიდა ახლა, ამის დრო მოვიდა, კარდიოგრამასავით კი არ უნდა იყოს ეს, არამედ ესეთი ზომიერი და მუდმივი მოღვაწეობა არის ყოველთვის ყველაზე მეტად შექებული. და როგორ უნდა მოვიქცეთ? საქმეზე უნდა ვიფიქროთ. თუ ვიზახით, რომ მარხვა არის უფრო მეტი თვითჩაღრმავების და საკუთარი თავის მხილების და ასე შემდეგ დრო, სწორედაც რომ დავკავდეთ საკუთარი თავით, ოღონდ საკუთარი თავი დავინახოთ სხვა ადამიანებთან ერთად და საკუთარ თავში დავინახოთ სხვა ადამიანებიც. იმიტომ რომ ჩვენშიც იგულისხმებიან, ვიღაცა ჩვენგან რაღაცა სწავლობს, ისე რომ შეიძლება არც კი გვიცნობდეს. ამიტომაც საკუთარი თავის ღირსეულად და სუფთად შენახვა, ეს არის ზრუნვა საერთო სიკეთეზე.
cum răgază ei scarom tărmovi de gînot, picăda, titoul ujredi, tău tăvis tapuls agroveps, magram, asta e cu nebam teli surat, iragor gamovida ertiani răgaz pică. Didi mandulor, mama arce, mubzane bistuiz, dar răgaz colo tuiz a interesat, sau bistuiz, dar gan merte bistuiz, tu când își găsește întrum, stă deștu mare gafta, tânci schiat este adres, inem doare, să patriarcos să zogă de obisnă, urtir tobi, să am să xuristă, dar nu frumeli, te cadouzi arce, o